ეს კაცებში არ ტეხავს და აი დის შეყვარებულთან ვაფშე არ ფერტეხავს. რა პრინციპია დის შეყვარებულთან ურთიერთობასთან არ ტეხავს. ურთიერთობასთან გავიგე, მაგრამ ლიკუნასთან რატო არ ტეხავს? დის შეყვარებულთან. ვის დის შეყვარებულთან? ეს მარტო თავის ნაწილს უყურებ. ხურცილავა იყო? ახვევდი ჩვენ ეპიზოდს. თაყვანისცემელი. სცენარი რო ეგზავნებოდა აღმოჩნდა რომ ზაგანია კითხულობდა მარტო თავის მარტო ჩემი გამომიგზავნეთ. მარტო ჩემი გამომიგზავნეთ ხო? კონტრაქტში ეწერა. ხო და რა შეეხება მოსულა თუ არ მოსულა? თუ რას რა იყო? ყველაფერი მოსულა კაც. ბოლო დროის კვლევებია ჩვენებს რომ საერთოდ საზოგადოება უკვე ისე შეიცვალა და განვითარდა. არ ვიცი, რა ვიცი, ნუ სერიალიც ხო იმიტომ იყო, ფილმი და სერიალი, იმიტომ სერიალი და ფილმი რომ იქ რაღაცეები შეიძლება ხდებოდეს ისე რომ რაღაცა ნახდურებში გვისვამენ კითხვას. მაგრამ უკვე მე მგონი ყველგანაც ხდება. კი, ყველგანაც ხდება და მე მგონი ეგ წინაღობა არ არის. თან მით უმეტეს თუ ბოდიში რო ჩამოგართვი დღეს. ესეთი აჟი. ეხლა ცოტა ხანი მე გავჩუმდები და შენი ლაპარაკი. არ ვიცი, ხურცილავასაც კი გადაუჯოგრა. სხვა იმაში ვარ უკვე ხო? თან ეს რა შეყვარებული იყო კაცო ამას მოწონდა ეპრანჭავა და რაღაცა და თაყვანისცემელი იყო, არ ყოფილა შეყვარებული. დაახვევინა რამდენჯერაც გინდა. მე უცებ კიდე კაი დამახვევინაო და აგერ ანგელოზივით გოგო აპენდიციტით მიყურდა. ისე რომელი იყო შენი აზრით ხურცილავას ტიპაჟი, ლიკუნა თუ კატო? ნუ ლიკუნა უფრო. უფრო ლიკუნა. დიახაც. ლიკუნას რომელიც ძალიან არ გაეჭედა ალბათ. თავიდან ლიკუნა იყო. როგორ ადვილად დამთმო? კარგი. მე მაინტერესებს ლიკუნა როგორ მოხვდა ჩვენთან სერიალში. კასტინგზე ვისაუბროთ. კასტინგზე. როგორ მოხდი ჩოზადაში ქალბატონო ეკა? აი მე ხოთა მეშინე ისინი ნახე როგორ გვიწევენ ნახეთ რაღაცნაირი ორი გამოიყენ აქ რაღაცა დეიდები არიან. დისტანცია დაიცავი წამყვანებთან და მოყევი კასტინგის ამბები. კასტინგის ამბებს მოვყვები ძალიან მარტივად, ანუ მე როგორც ხვდები ეს იყო გაგრძელება მანამდე ჩემი თანამშრომლობის ფორმულა კრეატივთან, იმიტომ რომ ანაც და სტორი. მარტო ვერ იძახი ჭამადასაკში რო იყავი და მეც გამრია მაგამ ბავშვი თუ რა. ანაც მაკა და ჩვენ ყველა ერთად ჭამადასაკში თამაშობდით და მე შენ თამაშობდი? არა, მაკა არ იყო, არც კაჩკა. კი, და ანუ ჩვენ არ შევხვედრი ვართ ფილმის გადაღებებზე ერთმანეთს, იმიტომ რომ სხვადასხვა ამბავში და სხვადასხვა ნოველაში ვთამაშობდით, მაგრამ აი ამის მერე მოხდა ჭამა და სექსის მერე. საერთოდ ჭამის და სექსის მერე ყველაფერი მერე ხდება. აი რაღაცა სხვაებოზე წასვლა მოგიწია. დამირეკეს მერე უკვე სერიალზეც და ესე მოხდა და კასტინგი მე როგორც მახსოვს გავიარე უფრო ჭამა და სექსის დროს. ჭამაშიც და შენ არ ხარ ორივეში მაგარი ვიყავი. ანუ ჩეცადაში როგორც მახსოვს შენ უკვე ანუ პირდაპირ დამტკიცებული მოხვედი გადაღება. იცი რა არის სხვა შორს ვაღიარებ რომ არ მქონდა ნანახი. აი ალბათ 2-3 სერია იყო ჯერ გასული რა და რომ დამირეკეს რაღაცა ისე მოვყევი მე რაღაცა ჩემებთან არ ვიცი ოჯახის წევრებთან თუ რაღაცა და რაო ჩუცუდდან დაგირეკეს. გოგო იცი რა მაგარი სერიალია. ხო დროზე მოყევი რა დაგირეკეს და მე რაღაცა მეც უკვე ნახე რაღაცა თან ხო ფორმულა კრეატივი უკვე ჩემთვის ნიშნავდა იმას რომ ცუდი არ მოხდებოდა იქ ცუდი არაფერი და ამიტომ ძალიან მარტივად მოხდა მე რაღაცა ორგანულად შემოსვლა ლიკუნასი და ამერიკიდან ჩამოფრენა ასე რომ მახსოვს აი ყველაფერი ძალიან ისე უშინდელი დღესავი ხარი რომ მოდიოდი დამხვდებოდი. სერპრაიზ, შედესი გაგიკეთე რა. ვანიკოს მოვაყოლოთ თორე. სკუტავს იცი როგორ გიკეთეთ რამე. ანუ რა ვიცი. მე მკითხე რა მე როგორ მოხდით კასტინგზე ბატონო ვანო? მე ბლატებით რა ისე რა, მაკაცურა ნაცნობობით. ვანო უკვე ნიჭიერი მსახიობის იმით რა კარიერით იყო ცნობილი ფორმულა მე ვიტყვი რა შენ ხელება მე ვილაპარაკე. უკვე დიდი ხანი თანამშრომლობდა ფორმულა კრეატივთან მეგობრობა, კოლეგიალ ყველაფერი და ვანიკო თახნიშვილი შემოგვიერთდებაო ასე თქვენ და ჩვენ ძალიან გაგვეხარდა. მეც ძალიან გამეხარდა მართლა. მე მგონი კასტინგიც გავიარე, ნუ სასტილი რაღაცებიც გავიარე, ეგრეს არ იყო, მაგრამ უბრალოდ ჩვენ ხო, ჩვენი ურთიერთობა დიდხნიანი იყო ფორმულა კრეატივთან და ამიტომ დიდი ახლა მიცოდნენ რა. მე გეტყვით ერთ რაღაცას, ანუ ბარემ გეტყვით. ესე იგი ან რა ქაოტური მდგომარეობა, ან ჩვენ ხო რაღაც ერთვენიერ დღეს კორიდორში ამ რაღაცა გადარბენებზე, არ ვიცი გიორგის ახსოვს თუ არა, ლიფორმა მეკითხება რომ შენ მღერი, იმიტომ რომ ნინო კარგად მღერის, მაკამდე არ მისულა ეტყობა რა და ჩემი სცენებია და შენ მღერიო და ძალიან შემეშინდა, იმიტომ რომ რაღაცა დიდი ისინი იყო რა, ამოცანები, რომ უცებ როგორია რაღაცა დაამუღამე, კიდე ახალი მოდის და
არ მღერი ისედაც და არა მეთქი ხა ასე რაღაცნაირად რომ წამიყვანო მამეცადინო და ბევრი ფული თუ გადამიხდით რუართულე გააჩინე მეთქი მაგრამ არ მღერი თქო რა ხა თუ ასე მკითხავ თვალებში შამხი და გუწყვეტ გეტყვი არ მღერი მეთქი მერე უცებ რა 2 წლის მერე აი რა გვიანი რანაირ მეგრელი ვარ მერე უცებ ან მივხვდი რომ ეს რაღაცა ბენდის ეს რაღაცა ხალის 5 წელავაში ამოხეთქა ხო ანუ ეტყობა ეს პროექტი ხო აქედან წამოვიდა კიდე კაი უარი უთხარი კიდევ კარგი ანუ როკსტარობა რისი თქვა მინდა რას ვარ გადარჩენილი რა მაგას ვამბობ ხა ჩემი არის ფული იყო გამბავი არა ხო იმიტომ ბანიკო და გამოვლენით მდგომარეობა ანუ ძალიან მაგარი რაღაცა არის და მართლა ძალიან მაგარი რაღაცა დამატდა თავს აი სიდან ჩამომებერტყა ეს რაღაცა ის აღმოჩნდა რომ გამოუვალი სიტუაცია აღმოჩნდა გამოსავალი გამოსავალი ხო იმიტომ რომ მე არც მომღერალი არ ყოფილვარ არასოდეს ახლა რაღაცა სუფრაზე თუ რაღაცა პატარა წამღერება არც მელომანის კი არ ყოფილვარ რომ რაღაცა მუსიკალური რაღაცნაირი ის მქონოდა რა ცოდნა და უცებ რაღაცა ისე წავიდა ეს ამბავი ისეთი კარგმა ხალხმა იმუშავა იმაზე რომ და ისე მოეწონა ხალხს და ისე გახურდა რომ რა ვიცი მართლა თავისით თითქმის არაფერი არ გამიკეთებია ეს მეჩუქნა ეს სახე და ძალიან ბედნიერი ვარ და მადლობა Escuchaste Caldivar